უპირობოდ მნიშვნელოვანი მომენტი. დღეს თანამშრომლობის მემორანდუმი გავაფორმებთ ფსიქიკური ჯანმრთელობისა და ნარკომანიის პრევენციის ცენტრთან, რითაც კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადავდგით ჩვენი ბენეფიციარებისთვის საჭირო სერვისების მისაწოდებლად. ამ მემორანდუმის საფუძველზე სააგენტო 7-დან 18 წლამდე ასაკის არასწორი ბენეფიციარებისთვის ხელმისაწვდომი იქნება უფასო და დროული ფსიქიატრის მომსახურება, ამასთან მათ მშობლებს გაეწევათ შესაბამისი კონსულტაცია. ასევე მნიშვნელოვანია, რომ კონსულტაცია გაეწევათ სააგენტოს სპეციალისტებს, რაც ხელს შეუწყობს მათ განახორციელონ შესაბამისი ინტერვენციები. უაღრესად მნიშვნელოვანია ფსიქიკური ჯანმრთელობისა და ნარკომანიის პრევენციის ცენტრს და პრობაციის ეროვნულ სააგენტოს შორის გაფორმებული ურთიერთშეთანხმების მემორანდუმი, რომელიც ხელს შეუწყობს არასრულწლოვანი ბენეფიციარების საზოგადოებაში ინტეგრაციას, რესოციალიზაციას, რეაბილიტაციას, რაც თავის მხრივ ხელს შეუწყობს ქვეყანაში დანაშაულის პრევენციას. ჩვენი ცენტრის ფსიქიატრები აქტიურად იქნებიან ჩართული ამ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის ფარგლებში.